Telekompanija Imedi, The Prime Show Studio, Carmovit Gent. Გადაცემის პარტნიორია Raymond Residency, საცხოვრებელი კომპლექსი ბაგურიაში. Ремонтით, ავეჯით, ტექნიკით და ბუხრით. ჩემთვის პატივია თქვენი სტუმრობა და არ მოგატყუებთ. ჩემი ჯერ კიდევ ღრმა ბავშვობიდან სულ მესმოდა თქვენ შესახებ. თქვენ იყავით, ვინც დაანერგა სწავლების 6 დღის ნაცვლად 5 დღე. Ჩვენ ბევრ რამეს ვისაუბრებთ, მაგრამ ვინ არის შალვა ამონაშვილი? ხოლო მე ცოტა ფილოსოფოსიც გავხდი ამ ბოლო ხანებში და ადრე გეკითხათ ერთი 20 წელიწად გეტყვით შალვა ამონაშვილი, აი პასპორტი დაბადება ასეთი მაქვს, ამას საქმიანობ, ოჯახი მყავს და ამას ვემსახურებ. Მაგრამ ეხლა ჩემი პასუხი სულ სხვა არის, მე თვითონ არ ვიცი ვინ ვარ. მართლა არ ვიცი ვინ ვარ. აი ვიცი რას ვაკეთებ, მაგრამ რატო ვაკეთებ, ეს მე არ ვიცი. მართლა ეს მარტო ჩემი სურვილებია და იმიტომ ვაკეთებ, თუ რაღაცა კიდევ ძალა მართავს მე. ბატონო შალვა, რამ მოიტანა ეს შეხედულება? რამ მოიტანა და 60-იანი წლების რაღაც პერიოდში 69-ში თუ 7-ში მე რელიგიური კაცი გავხდი. როცა მე სახარება წავიკითხე და მივხვდი თურმე კლასიკური პედაგოგიკა, რატომ აქ კლასიკური? ან გოგებაშვილი, ან კომენსკი, პესტალოცი, უშინსკი, რატომ გახდნენ კლასიკურები? და აღმოაჩინე, რომ ყველა ეს კლასიკოსი ქრისტეს მოძღვრებას ემყარება. ყველა პედაგოგის კლასიკოსი. აი ამ რწმენა მიმიყვანა აქამდე, ვინ ვარ მე. მე ალბათ ეხლა ცოტა არ გამიგოდეს, რომ ჩემ თავზე დიდი წარმოდგენა, თქვენზეც ასე წარმოდგენა მაქვს. მე მოვლენილი ვარ აქ დროებით. მომავლინა ცამ, რომ რაღაც უნდა გავაკეთო აქ. და რა უნდა გავაკეთო? გულმა უნდა მიგრძნოს. აი ვაკეთებ, რაც გულმა მიგრძნო და მიხარია. მე არ ავშრომობ. რასაც ვაკეთებ, მიხარია. მინდა რომ ვაკეთო. და აი აქედან რასაც ვაკეთებ, ეს ვინ მაკეთებინებს ყველაფერ ამას? იმიტომ რომ ძალიან მემართება ხელი ყველაფერში. არაფერში არ მეცრება ხელი. ბოლო რა სურვილი აიხდინეთ ასეთი? ბოლო რა სურვილი აიხდინეთ? ეს იყო შარშან წინ. ხა. ეს ცენტრია, საერთაშორისო ცენტრი. კახეთში, ხო? კახეთში, კი, წინადის გვერდით, სადაც შევქმნით აი სულიერებისა და სიყვარულის სივრცეს. და ამას ნერგავთ. ეს არის ჰუმანური პედაგოგიკის საფუძველი. და იქ ტერიტორია გვაქვს და ბავშვებისთვის რაღაცა ბევრი რამე გვინდოდა და აგვეშენებდა და აბა საიდან? ჩვენ ფული არ აგვაქვს. და რაც შემოსავლი გვაქვს, ხო იმას ერთი შენობას თუ ავაშენებ, თუ მეც ვერაფერს, იმასაც კი ვერ ვაკეთებ ხანახა. და ვინ ატრე? ჩემთვის წმინდა ნიკოლოზი მართლაც თითქოსო ხედავ, რა ის უშუალოდ მეხმარება. ვინ ატრე, რომ რაღაცა მქონდეს, რომ აი გაშენდეს ქალაქი. და ვთხოვეთ ჩემ შვილებსაც, მოდი ეს ერთად ვინატროთ. იმავე წელიწად ჩამოვიდა ქალი, ძალიან შეძლებული, თავისი მრჩევლებით, თავისი შვილებით, თავისი მცველებითაც კი, არ მინდა დავასახელო ის მას თვითონ არუდესა, ჩამოვიდა, მთელი 9 დღე ჩვენთან იყო, გაიარა სემინარი და თქვა, მე რაღაცა მინდა თქვენ გაგიკეთოთ. მე რო ვუთხარით, აი აქ კომპლექსი გვაქვს, პროექტი და რაღაცები, გვინდა გავაშენდეს ყველაფერი და რამდენი გინდათო? Ну, მორცვად განუცხადეთ რა აღირს ესა და რა შეგეძლებათ. არ გასულ ერთი კვირას ქალი წავიდა და მთელი ეს ყველაფერი ჩაგვირიცხა ჩვენ. ნახავთ იქ უზარმაზარ დარბას 200 კაცზე. ნახავთ იქ პარლამენტს, ბავშვთა პარლამენტის. იქ ნახავთ სახელოსნოებს, რომლებიც ბავშვებს ავაშენებს, ნახავთ სასტუმროს და გზებს.
ყველაფერი ეს. აი მოვიდა ასე. ეხლა რას დავაბრალო ესა? ხო, ნატურა მე ამისრულდა. რაც მოკეთდება. აი ეგეთ კითხვას დაგისვათ. ეს ძალიან კარგია თქვენ რასაც ყვევით. მე ვთვლი რომ ძალიან გაგიმართლათ რომ ესე ცხოვრება გაქვთ, რომ ესე ყველაფერი გიხდებათ. თუმცა ყველა ხო ესე არ არის. აი გაიხსენეთ რამდენი ადამიანია იგივე თქვენს გარშემო, რომელსაც ყველაფერი ძალიან დიდი გაჭირვებით ეძლევა. ან საერთოდ არ ეძლევა. არ გიფიქრიათ თქვენ რატო გაქვთ აი ესე უფრო მარტივად? ისე თავის ქება ხომ ისეთ კიტარა და რაღირსო. იტყვიან ხომ და ცდილობ რომ ისე ვილაპარაკო რომ ეს არ გამომივიდეს. აი ვიცი ერთი რამ, რომ თუ კაცი კეთილ საქმეს ემსახურება, საერთო კეთილდღეობას თუ ემსახურება, მას მიეცემა. რაღაცა გზებით მიეცემა. არ შემილი არ კითხოთ იმ ფრაზის შესახებ, რომელიც გადაცემის თავში თქვით, მე ვარ მომავლიდან მოვლენილიო. რას ნიშნავს ეს? ეხლა მაგას ვერ მივიჭერ ჩემ თავზე, მაგრამ საქმე ასეა, ვისაც რაღაცა მოუტანია ახალი, ეს არ არის ჩვენი თანამედროვე ადამიანი. ჩვენს თანამედროვეში მოვიდა. მაგრამ ეს ახალი ძალიან წინ წასული დროიდან ჩემოიტანა აქ. ხშირად ისე ხდება, რომ ამ ახლის მონტას კიდეც გავაგდებთ, ვერ დაუჯერებთ. ჩვენ სვანერად მოგოჩენება ისა და ეს ძალიან ხშირად ხდება. ფსიქოლოგი ფსიქიკურ საავადმყოფოებში მართლა ავადმყოფები კი არ არიან ყველა. ზოგი გვეჩვენება ასე. გამიგეთ, იმათ სხვა აზრები უტრიალებთ და ჩვენ ვერ ვიგებთ მათ. ეხლა გავიგე ეს დეფინიცია და ბატონ შალვა 92 წლის ხართ. კი, ნამდვილად. და შესაშურად გამოიყურებთ. დიდი მადლობა. როგორ მოახერხეთ? მაგას ბევრი მეკითხება, ისე მეც გამოცანაში ვარ. გამოცანაში, იმიტომ რომ ჩემი ცხოვრება გავაანალიზე და ვაანალიზებ ხოლმე იმას რა ხდებოდა და სულ მცირე 7 ჯერ უნდა წავსულიყავი მე ამ ცხოვრებიდან როგორც არაფერი. ავატოფობის გამო, ძალიან ძიმი ავატოფობის გამო ერთი გადავიტანე. მეორე, კინაღამ მატარებელი აი აქ მომხვდა მატარებლის კიბე. აი კინაღამ, აი ნამდვილად ბეწვი. გამიგე და რაღაცამ გადამარჩინა. ეხლა ყველაფერ მას შემთხვევა შეიძლება დავარქვათ, მაგრამ ჩემთვის შემთხვევა არ არსებობს. შემთხვევა იმიტომ არ, რომ მიზეზი არ ვიცი. თორე მიზეზი რო ვიცოდე, ეს შემთხვევა კი არ არის. არა, ეს ყველაფერი კანონზომიერია. ეხლაც უნდა წავსულიყავი ცხოვრები და წესით. იმიტომ რომ ჩემს გარშემო ზოგიერთი წავიდა. რატომ არ მოხდა ეს? ეხლა მე არ მინდა მივიბრალო ეს, რომ ჩემი ასეთი თვისებების გამო, ისეთ რაღაცების გამო, მაგრამ ეს კი ვიცი, რომ თუ კაცი კარგ რაღაცას აკეთებს, საერთო კეთილდღეობის არა თავისთვის, მე კი ცისამ წამს, ცა რაღაცა დღეებს უგრძელებს. დღეებს უგრძელებს, გამიგე, დღეებია დათვლილი. მე დღეს 33,793 დღეში ვარ. 31 წლის 8 მარტიდან. და მას ვანგარიშობ დიდი ხანია. რას ამბობთ, რაზანი? დიდი ხანია ვანგარიშობ, ყოველ დღეს უფრთხილდები. რას ამბობთ? ხო და როცა ცა ხედავს და მე კი ჯერა იმის იცით, ჯერა რომ ამ კაცს რაღაცა აქვს სათქმელი, რომელიც მარტო ამან უნდა თქვას და სხვა ვერ იტყვის. ასე მივცეთ ცოტა ხანი დრო. ეს ერთადერთი მოწმია რაღაცისა და თუ ეს არ დაამოწმა, ვიღაცა დაზიანდება. მივცეთ ამ კაცს შეზობა, რომ ეს დაამოწმოს. 33,793 დღე. ასეთი დღეების დღეები, რომლებიც მრგვალდება, მის იუბილეს თუ აღნიშნავთ? კი, როგორ არა. მართლა? აღნიშნე. 20,000 ალბათ იქნებოდა. 10,000 აღნიშნე და 21,000. როდიდან დაიწყეთ ამის? მერვე კლასში ვიყავ. მერვე კლასში, ხო? მერვე კლასში, როცა ჩემმა საყვარელმა მასწავლებელმა თქვა, რომ ბიჭო, მე დერჩემს თანაკლასელს გითხრა, დღეებით უნდა იცხოვროთო და რა წლობითო, ახალი წელი მიულოცეთ და ეს ახალი წელი წეჭა შეერთ, მაგრამ დღეები ზეიმეთ თქვენო. საოცარი მიდგომები გაქვთ აბსოლუტურად ყველა თემასთან რა და ადამიანი, რომელიც ამბობს, რომ მომავლიდან ვარო, გამორიცხულია, რომ არ ქონდეს ნაფიქრი რა ხდება მომავალში.
როგორია მომავალი თქვენი გადმოსახედიდან? ჩემი გადმოსახედა გავიარე აგეთი რა ცხოვრება, ნაირ-ნაირი ცხოვრება გავიარე. კარგიც მქონდა, ცუდიც მქონდა. ყველაფერი იყო მოკლედ ჩემ ცხოვრებაში და ახლა რაკედან უყურე, მე მარტო მაინტერესებს განათლების სფერო. აი იმას უფრო ასე ვთქვათ, თითქოს ვჭრათ ხოლმე, იცით? ჩემი აზრით ეს განათლება ბევრი ამით შეიცვლება, მაგრამ პირველ რიგში განათლების ხარისხი და ღირსება დამოკიდებული იქნება არა ტექნიკაზე, რომელიც შემოა, საოცარი ტექნიკა შემოა, ეს მობილურები წავა, ეს კომპიუტერები და რაღაცები, ესე უნდა წავიდნენ, თუ სხვა უნდა მოვიდეს მათ ადგილას, ხო? მაგრამ განათლების ხარისხი ესენი ვერ შეცვლის, ვერც პროგრამები, ვერც გამოცდები, ვერაფერი. პიროვნება, მასწავლებელი, რომელიც ბავშვის გვერდით იქნება. რატო ხელოვნური ინტელექტი ვერ ასწავლის? ხელოვნური ინტელექტში ჩვენ ვერ ვაწყობთ ჯერ გრძნობებს. სიყვარულს ვერ ამდებთ მასში. და რატო არ ფიქრობთ, რომ ადამიანი უარს იტყვის გრძნობაზე და მარტო ინფორმაციულ სწავლებაზე გადავა? მაშინ ადამიანი აღარ იქნება და შეიძლება ეს მოხდეს, თუ ტექნიკა აჯობა ადამიანს, არა? თუ ჩვენ კომპიუტერები ღმერთად გავიხადეთ, რა საკვირველია მოხდება ესა და ბოლო-ბოლო იქნება, რომ ჩვენ წავალთ და ტექნიკა იცხოვრებს აქ. გამრავლებასაც ისწავლის ტექნიკა. ბატონ შოუ, ესეც მაინტერესებს და როგორც რელიგიური ადამიანი რას ფიქრობთ, რა ხდება იქ, სადაც ყველა დღეს მოხდებით? როგორ წარმოიდგინე, მე მარტო უფასავთ ხო? სამი დღე მომცეს, რომ საწოლში ვიწვე. არ წამაქციოს, ესე შეიძლება წავიქცე, ფეხი მოიტოღო, თავი დავარტყა, ხო? და წამში გათავდეს ყველაფერი და მე არ მიდე ეს, მე მინდა რომ ვუყურო ამ პროცესს. არა, არ ვიცი ახლა როგორ მოხდება ესე, მაგრამ ეს ჩემს რა უნდა მოხდეს ჩემს წარმოდგენაში. მე იქ ალბათ შემხვდება ვინმე, რომელიც მიხემძღვანელებს საით უნდა გავემართო. ხო, რა სივრცეებს უნდა გავცილდე, ამ ასტრალებს უნდა გავცილდე, სადკენ უნდა, რა ენერგიები მაქვს, იქამდე ვარ ხო მართალია? და უფალს რო ნახავთ, რას იზამთ, ან რას ეტყვით? მერტო უფალი მაჩვენოს, მაგრამ მართლაც არ არის, რომ წავედი უფალი ვნახეო. ხო, შეიძლება ვნახო, მაგრამ დაუჩვაგებ იმას. მე მას მადლობას ვეტყვი იმის გამო, რომ ცხოვრობდი და ვიცხოვრე, იმის გამო, რომ მოვკვდი და მასთან აღმოჩნდი. და რა შეესთხოვთ? არაფერს არ შევთხო. ყველაფერი მისი ნება აღსრულდეს და მათ შორის ჩემი მეშვეობითაც. მისი ნება ვიყო მისი იარაღი. აი მას შევთხო, იმიტომ რომ მას ყველაფერი ესმის, ეყურება და იცის საიდანაც მივდივართ. აი ჩამაგონოს ის, რაც მას უნდა, რომ მე ვასრულო. სიჩუმის თეორია, რომელიც თქვენ დაანერგეთ და რომელიც თქვენთვის ერთ-ერთი პრიორიტეტულია, ხო? ძალიან, კი. რას ნიშნავს ეს? ორ რამეს ნიშნავს ძირითადად ეს შემთხვევის. ჯერ ერთი, არა, სამს მოვადიეთ. ჯერ ერთი, აი ასე როგორც ახლა ვზივართ, არა, ასე დავჭდე. დავჭდე ჩემს ოთახში, ან იქ, სადაც ხმაური და რაღაცა არ გამაღიზიანებს. და მაქვს ეგ შესაძლებლობა. და უბრალოდ დავხუჭო თვალები და მეტი არაფერი. რაც მოა, ის მოა ჩემ თავში. დავალებას არ ვაძლევ. რა უნდა მოხდეს, არ ვაძლევ და ამას ხანდახან მედიტაცია, მაგრამ მე მედიტაცია არ ვიცი, უფრო ლოცვა ვიცი ხოლმე. მაგრამ ამ დროს არ ავლოცულობ. უბრალოდ აი ვეფლობი იმ უსასრულობაში, სადაც არ ვიცი რა ხდება. და ამ დროს მოდიან აზრები, მოდიან მიდიან, ვიღაცები გეჩვენებიან, ქრებიან და სხვა ამგვარი. ეს ძალიან საინტერესო საყურებელია. მე რა შეიძლება ამაზე კიდეც დაწერო დღეური და ან რაღაცები სხვა ამგვარი. ჩვენ რო ეხლა ესეთი ექსპერიმენტი ჩავატაროთ და მე და თქვენ დავხუჭოთ ერთი წუთით თვალები და წავიდეთ წარმოსახვაში. ერთი წუთის თავზე შეგიძლიათ მე რომ მოყვეთ რა მოვიდა თავში? აბობ სადოთ. სადოთ. ორივე ხუჭავს თვალს. კი.
ვაგონი გავიდა ერთი წუთი. აბა ბატონო. აი ისიც რა ნახე, პირველი შორტი და ხუჭა თვალები. დედა ჩემი იდგა ჩემს წინ. და მეუბნებოდა შვილო, რა კარგია რო ხედავ და ეს გაქრა და იმის გვერდი მეუღლე დადგა. Da miçenep saks. Ayı uşunot rasaklı şevkmeniyor. Da im saksı bir ödeki maçınız bibliotekas. Cignebs. Da magidas miçenes magidas mogimzadev. Mere eskola bir gadaiciya. Da uxedav çems aşrams. Bavşebi jriamuli ben da ragatsa. Bavşebi armomgebe ben araperi. Da rotsa qola pires damtavrda. Vigatsam mekhveva da arvici vinari. Ay ase gamomiqadet tkve. სიმართლე რომ გითხრათ, ცოტა გამაჟრიალა ისე დაიწყეთ, იმიტომ რომ მე რო დავხუჭე თვალები, პირველი ფიქრი რაც მოვიდა, ეს იყო ჩემი წუხანდელი სიზმარი და რაც ვიფიქრე არის ის, რომ ამ ინტერვიუს ჩაწერას რომ მოურჩებით, დედა ჩემი საფლავზე უნდა ავიდე. და თქვენც რომ დედა ახსენეთ, პირდაპირ კვეთა მოხდა მათ. ვარ შევთანხმებულვართ. არ შევთანხმებულვართ. კი, ეს იყო, იმიტომ რომ აი ყველაფერს ველოდებოდი, ოღონდ აი ამ დასაწყისის გარდა, ასე რომ ამ სიჩუმეს კიდე ორი ჯირფასი თვისება აქვს. იცით? აქ პირველ შემთხვევაში არაფერზე არ ფიქრობ, თვითონ მოვა რაღაცა. მეორე შემთხვევაში იდეას ჩავიფიქრე, რაღაცა მინდა გავაკეთო და შემეშველეთ, როგორ გავაკეთო მე ეს. იმიტომ უხილა იმ შველებები არიან, ჩაგაგონებენ, ანგელოზები რაღაც რა ვიცი, ეს ბევრი. და იდეას ამუშავებ. ეს იდეა რეალებსაც როგორც აი ბურთი რომ და აქ ყველა მხრიდან რომ გაჩვენებენ ამ იდეას. რა და ღრმავდები ამ იდეაში. ღრმავდები. ეს მეორე და მესამე. არ გინდა რომ ჯანმრთელი იყო. აი ერთ ისტორიას გავიხსენებ. აა ეს იყო რამდენიმე წლის წინათ, როცა პაატამ ჩემმა შვილმა თბილისში ჩამოიყვანა, იმიტომ რომ ტკიპზე ვიყავი შემდგარი. ძალიან მაწუხებდა გული. მე ახლა ვიფიქრე, შემიძლია თუ არა ჩემი სიჩუმით ეს დავიხსნა თავი გასულ. იქნებ ვერ მოასწარი ეგვიპტან მისვლა და რაც წავიქცე ტყუილად. და თუ კი შეიძლება ჩემი კიდევ აქ შენარჩუნება, ცადოთ. აი ასე დავждებოდი ხოლმე ან და უფროსურად ვიდექი ხანდახან ხატზე. ხატის წინ და მიყვარს ერთი ძველი ხატი მაქვს ქრისტესი და წარმოიდგენ რომ ის ჩემში შემოდის, აი ჩემშია, ის მე აღარ ვარ ჩემში და აწესერგებს ჩემი გულის მდგომარეობას. ეხლა ალბათ უფალი მაპატიებს ამის გამო, რომ გააკეთე ესა და აწესერგებს ამას და მე ვგრძნობ როგორ ის მოძრაობს, რაღაცა ხდება გულში და სხვა ამგვარი ბუსუსებს მაღრის ჟრიამული მივლის ტანში და ასე. ასე ვაკეთე ერთი თვე. ეს წარმოდგენა ცოტა ადვილი არ არის, მაგრამ მიჩვენა შეიძლება. ანუ ფსიქოლოგიურად განიკურნეთ. Ну, ფსიქოლოგია და არ ვქვი, მაგრამ მე ქრისტე მომიმარჯვი ამ ფსიქოლოგიისთვის. არა, სულიერად მასთან დავა. აი ახლა ვარ. არ მე ექსისტენტი არ ჩამიდგას, ხუთი მიდგას. და იმის შემდეგ ხუთი თუ ექვსი წელიწადი გავიდა. გამიგეთ, აი სიჩუმე აკეთებს ამას. ბატონ შალვა, მე ამბოხე ხართ? მე ამბოხე ვიყავი ძალიან. ძალიან პოპულარული გახდა საუბარი სწავლების ფინურ მეთოდთან მიმართებაში. თქვენ როგორ უყურებთ ამას? აი ესე ზედაპირულად ძალიან ხო? კი. ერთი მუღამი აქვს. სახელმწიფო მასალებს დაუთქვა პირობა. ასწავლეთ როგორც გინდათ, მოიქეცით როგორც გინდათ, ოღონდ ბავშვს უნდა უყვარდეს სკოლაში მოსვლა. გააკეთეთ ყველაფერი დანარჩენი. აი ეს არის ჰუმანური პედაგოგიკის გუცე. გამიგეთ, ბავშვს მე უნდა შევუყვარდე. და ამისთვის ვაკეთებ ყველაფერს, რომ ეს სიყვარული მისი მოიზიდო. თუ იმას მე ვუყვარვარ, მე უკვე გახსნილი მაქ არხი მას ყველაფერი გაუგზავნო და ჩემგან ყველაფერს მიიღებს. იმიტომ ვუყვარვარ. ხო, მაგრამ იგივე თქვენი აზრით მე როგორც ვიცი, თითო მასწავლებელმა თითო მოსწავლე უნდა აღზარდოს, ხო? ხო, ეს ძალიან იდეალისტური არ არის, რანაირად გამოვა. აი, იცი როგორ გამოდის ეგ? ეგ შორული მომავლის ამბავია, რომ ერთი მასწავლებელი და ერთი ბავშვი, იმიტომ რომ ერთი ბავშვით მასწავლე უნდა დაამთავროს თავისი სტაჟი და ცხოვრებაც. ხო, მეორეს ვეღარ გაზრდის. მაგრამ აქ სხვა იდეა ჩადებული. მასწავლებელი გაჩენილია ერთი ბავშვისთვის. ის ერთი ბავშვი რაღაცა დროს მოვა მასთან. მის ხელში გაივიდეს ათობით, ასობით მოსწავლე. მაგრამ ის ერთი ბავშვი, ერთადერთი, რომელიც
მას ჭირდება ეს. ეს მასშტაბები სწორედ. რა? Და რაღაცა დროს მოვა ეს ბავშვი შენთან, მაგრამ შენ არ იცი. როდის მოვა და ვინ იქნება ეს? ამრიგად ჩემს საჭიროებში რა მოცნადადგება? ვინც არ უნდა მეждდეს წინ, ყველა ერთია ჩემთვის. ბატონ შალვა, როგორ ფიქრობთ, თავისუფლება რაშია? თავისუფლება ეს არის არჩევანი. არ არის თავისუფლება არ არსებობს. ვერავინ ვერ იტყვის თავისუფალი ვარ, ვარ საქართველოს და არც ამერიკაში და არცადაც არვინ თავისუფალი არ არის. თუ მიიღებს საქართველოს კანონებს და ასრულებ იმას, ეთანხმები მას, თავისუფალი. თუ არ ახარ თავისუფალი და ან დაგიჭერენ, ან გაგასახლებენ, ან რაღაცა მოხდება. ხო? თავისუფლება სამყაროშიც არ არსებობს. არსად არ არის თავისუფლება, მაგრამ სახარება შენ ნათქვამი. შეიცნობთ ჭეშმარიტებას და ის გახდით თქვენს თავისუფალს. ესე იგი, თუ შეიცნობო ღმერთს და დაემორჩილები და ათი მცნება მიიღე, თავისუფალი ხარ. თუ არ მიიღე, და მაშინ რაღაცა მოგიხდება ცხოვრებაში. ხო? იმიტომ რომ დაარღვია ნორმა. აი ეს არჩევითი თავისუფლება მინდა რომ კონდეს მასწავლებელს და ეგივე მიაინჩოს ბავშვს. შეგიძლიათ რამე ისეთი შემთხვევა გაიხსენოთ, რომელიც თქვენთვის დღემდე დაუვიწყარია, რომელიც დაკავშირებულია თქვენს აღსაზრდელთან. აღსაზრდელთან. კი ბატონო. ბევრი ვეკითხები გეთეს შემთხვევა, რომ აი ერთი ძალიან ნათელი, რომელსაც აღწერ ხოლმე ხშირად. მეორე კლასია. და შევდივარ გაკვეთეს და ბავშვებს ურიგებ მათემატიკის საკონტროლო რვეულებს. ეგ როდის ხდება მოქმედება? ეს იყო 60-იანი წლების დასაწყისში. მაშინ ჯერ კიდევ არ ვიყავი ჩამოყალიბებული, ვეძიებდი. დაურიგე ბავშვებს ეს როლები და ერთი პატარა გოგო იყო ლელა პანჯარასთან ეჯდა, ეხლაც მახსოვს, წარმოგდგენი პუნტუჩა და თეთრი თმევითა და ქერა თეთრი გოგო კატკატა. ატირდა ეს ლელა. დიერის არ მიყვარს მათემატიკა. არ მიყვარს მათემატიკა და მე კიდე ბავშვის სტილს ვერ ვიტყვი. აი მე მინდა ვიტყვი იმის მაგივრად. მივედი ვიადერსები ლელა, შენი ჭირიმე, რა მოხდა კაცო, რატო არ გიყვარს მათემატიკა? სულ წითელი, წითელი, წითელი. ესე იგი, როულში წითელი ხაზები მქონდა გასმული ნიშნად შეცდომებისა, ხო? აი შეცდომა, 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 შეცდომა და დახედა ბავშვ ამ შეცდომებს და გადაირია კაცო, სულ შეცდომებში ყოფილარ. და ატირდა. ეხლა ლელა როგორ დაავშვიდა ეს ერთი ამბავი, მაგრამ ჩემში რა მოხდა? იმ დღიდან, სწორედ იმ დღიდან გავაქრე წითელი მელნით, წითელი მელნის ხმარება ბავშვის როულებში. ეს გავაქრე არ მარტო ჩემთვის, არამედ მთელ პირველ ექსპორტულ სკოლაში. ამოიღე ხმარებიდან წითელი მელანი. რა ვიხმაროთ? მწვანე. რა გავაკეთოთ მწვანეთ? შეცდომები კი არ ეძებო ბავშვისა, ეძებე წარმატება. აი თუ ასო დაწერა ლამაზად გახაზე, სიტყვა გამოვიდა სწორი, გახაზე. რაღაცა ეძებე წარმატება. ხომ აქვს? არ შეიძლება ყველაზე ჩამორჩენეს, ერთი რაღაცა რა გქონდეს. აი ეს მწვანეები თუ თხარი, რა კარგი ხარ, მომწო ხარ, მომწო ხარ, მომწო ხარ. რა უკდა წითელ მელას? დაიდე შენს გვერდით და თუ ბავშვ შეცდომები აქვს, ამოწერე შენთვის რულში შენი შეცდომებია. ცუდა დაუხსენი, კარგად ვერ უთხარი, ვერ გააგებინე, არ მოაწონე და შეცდა ბავშვი და არ დაიხსნა, ვერ დაიხსნა და ვერ ისწავლა, ხო? მას გაასწორე ეს. ამის ეს იყო და ეს როცა ბავშვების ცხოვრებაში შევიდა სიხარული. იმიტომ რომ ასრებს, ყველა ხედავს რომ ასრებს. ჰუმანურ პედაგოგიკას პრინციპია ბავშვი ნატაროს სიხარულიდან სიხარულამდე, წარმატებიდან წარმატებამდე. აი ეს მითხრა ლელა. პატარა გოგონა. და ხელა ინსპირაცია მოხსნა. პედაგოგიკაში მოახდინა გადატრიალება, მაგრამ ეხლა ალბათ დიდია და იცის ეს ამბავი, იმიტომ რომ ხშირად წერა საკითხული ექნება. ხო, დიდხანი არ მინახია. მაგრამ გადატრიალება მოხდა, მაგრამ ეს ჩემი მეთოდი აღარ არის უკვე. სოფლიოში დასერინოს ეს მეთოდი. იცი რომ ძალიან ძიმე მომენტია თქვენ ცხოვრებაში მეუღლესთან დაკავშირებული ისტორია, როგორ გაიხსენებთ მეუღლეს? მეუღლე პირამეს გავიხსენებდი და ჯერჯერ როგორ შემხდა მეუღლე? მე ახალგაზრდა ბიჭი დავდივარ რუსოვილის პროსპექტზე, თავი ყველა ჩემი საცოლე მგონია, ვინც კი აივიძა ჩაივლის ხან ერთსავე ეკვიათები ხან მეორეს, ხან ერთსავთ ხო გამომყევი ცოლა და ქართველი გოგები როგორები არიან? აი ესე პრანჩიები ერთი 9 ჯერ უნდა უთხრა რომ დაქტო, არა და პირველ თქვაზევე უნდა.
არა და მეც ახლა ცოტა ამავიყავი ამაყავიყავი და სამჯერ თქო ოთხჯერ უარი მითხრა მე ქალთანე იყავით კი მიყვარდა ქალები გოდა გავიდა ხანი და ჩვენი ინსტიტუტის დირექტორი გარდაიცვალა კარგი ქართველი კაცი მართა ქართველი კაცი ის გარდაიცვალა მე სწავლემ დივანი იყავი და მოვიდა ლამაზი ქალიშვილი რომელსაც საბუთები შეომიტანა რომ ბრძანება დამეწერა მე პროექტი მისი დანიშნვის შესახებ და პირველად ნახეს ქალიშვილი აქ რო გადავშალე საქმე და როგორც კი დავინახე თქვი ამას უკვე გათავდა ან კაბინეტს ჩავკედა და აქედან არ გაუშვებ ან როგორც მამალმა იცის კურკურია ბოდიში ამისთვის აი ეს ქედან არ გაუშვებ არ ვიცი რამ აი იმ დღიდან ეს თუ რომ მისი ქალიშვილი აღმოჩნდა ინსტიტუტის ჩვენ ინსტიტუტის ყოფილი დირექტორისა რომელიც საოცარი ორდენებით სუვოროვის ორდენი ჰქონდა ნეველის ორდენი ჰქონდა იშვიათი ორდენები ამ ორდენებიანი კაცი მოვლენ და წავიდა აპედიციტით ეს ქალი ჩამივარდა ხელთ ერთად ვალერია ხო ვალერია ნიორაძე ეს ჩვენ ერთად მოვდიოდი მთელი 50 წელი თითქმის სამი თვე დაგვაკლდა ხო და ერთად ვიარეთ ფსილიგზე, ერთად ავარჟეთ ლაბორატორია, ერთად მუშაობთ ამ ლაბორატორიაში იდეას, ერთად ხვეწდით, ძალიან ჩქვენი ქალი იყო. ხო და ერთად ყოველ მე მან მოთოკა ჩემი ზოგიერთი რაღაცა ნუ აშვებულობა, სადღაცას დამადინჯა, დამაწყნარა, მშვიდი გავხდი. აი ესე ჩვენ ერთად ვიშრომე და ერთად აღმოაჩინეთ ჰუმანური პედაგოგის ფესვები. ეს ძალიან ძირფასი რაღაცა პედაგოგიკა. აი ერთად ვიპოვეთ ყველაფერი ეს და ერთად მაგრამ როცა მიდიოდა ეს მახსოვს უკვე ეს ჩემთვის რაღაცა ისეთი წმიდა დღეებია იცით როცა იცის იმან რომ და წავიდეს მეც ვიცი რომ და წავიდეს რომ დღეები უკვე თითზე ჩამოსათვლილია ხელზე ჩამოსათვლილია მამაო მოუყვანე რომ ზიარება მიიღოს უკვე ესაც გავაკეთე და ექიმა მითხრა სამი დღე მაქსიმუმიო არც ნემსი გაუკეთოთ აღარც არაფერიო და სხვა და ამიტომ გინდათ ის სამი დღე? ხო, მიხარს, ამიტომ მინდა ალბათ სამი დღეც. ვეჯაკი გვერდით ხედი მეჭირა მისი და როცა თვალები გაახილა რაღაც წერტის დაუყოწყო ყურება. უყურებს იმას და არაფერს არ ახედავს. და იქიდან ესმის მას. მე ასე ვგრძნობ, რომ ის არ იგებს ვიღაც არსი, რომ ასე უნდა ისუნთქო და სუნთქავს აი თვითონ და ჯაჭი უნდა აწყვიტო. აი გაიწოდა იდა და მეთოდურად თვით რიტმულად წყვეთ ჯაჭს და გაწყვიტე და და გიხარია. და ჩემს ხელში მის ხელი ჩაცხრა. აი რო თვითონ და ასე რომ ეწეოდა რაღაცას არა ჩაცხრა. არაფერს არ ხედავდა გარდა იმისა კიდე მეტყვით რომ ციური სამყარო არ არსებობსო. ეს შემთხვევაში ისეთი ნათელია. ხელშესახებია. სურათი რო გადაგვეღო იქ, იქ ვიღაც ანგელოზი, ვიღაც არსი გამოჩნდებოდა. მაშინ დღესაც გიყვართ? დღეს მასთან საუბრობ ისე როგორც ცოცხალთან. სულ საუბრობ მასთან. რასეუბნებით ხო? რასეუბნები? აი ამასავ წერ ვალერია. აი ჩემი პაატა როგორი გაგვეზარდა. აი უკვე მე-17-17 შეგვეძინა ჩვენა. და სხვა მოდი ახლა კონცერტზე წავიდეთ ვეუბნები ნახოთ იმას შემაყვარა სიმფონიური კონცერტები ის რას გეუბნებათ რა ვიცი მე გრძნობ მარტო იმას უხარია ჩემი აქ ყოფნა ბოლოს აი იმ დღეების განმავლობაში სანამ წავიდო და ბოლოს რაზე ისაუბრეთ ბოლო ჩვენი საუბარი სულ ბოლო ის იყო რომ მე მას უთხარი მოდი მეთქი შენი ლოგინში იწვადა შენი წიგნებიდან, შენი სტატიებიდან წიგნი შევადგინოთ. ავიღეთ ჟურნალები, ერთი 20 ჟურნალი იყო და დაიწყოთ ამორჩევა. ის ძილის სუნთქავს, მაგრამ ცოცხლობს, იმიტომ რომ წიგს ადგენს. და წიგნი კარგი გამოვიდა ძალიან. ამოგერთ ეს მასალები, დავაჯგუფეთ, სარჩევი გავაკეთეთ და გაუგზავნეთ ლაბორანტს რომ ეს ყველაფერი შეეკრა და მოემზადებინა წიგნად. აი საუბარი ქონდა ბოლოს და კიდევ ბოლოს ის საუბარის თუ ვისთვის შეგვეძლო მიგვენიჭებინა სულის გმირის წოდება ეს ჩვენი უმაღლესი ორდენია ჩვენს დიდ მოძრაობაში ამ მოძრაობას ძალიან დიდი ბევრი ხალხი მოჰყვება და დიდი გავლენა აქვს და სულის გმირის წოდება გავშვებ
ვისთვის მიგვენიჭებით? და რა გადაწყვეტეთ? ავარჩიეთ კანდიდატი. ავარჩიეთ და მივანიჭე, მერე მე ისწავიდა. მაგრამ მე გადავეცი მას ეს ორდენი. და რას ეტყვით რომ ნახოთ? რას ეტყვი? რა ვიცი, ახლა მე არ ვიცი ჩახუტების წესი იქ როგორ არის, როგორია. იმიტომ რომ სხეული ფაქტურად გამჭვირვალია, ხო? სხეული კი გაქვს, მაგრამ ვერაფერს მოკიდებ ხელს. ხო, შეიძლება შეგზნებები იგივე იყოს. ხო, მაგრამ ალბათ პიროში მიყარხარ მეტი მეტი ვალერია, როგორც მიყარდ ისე მიყარხა. როგორც მიყარდ ისე. იცით რა არის ჩემო ჯერფასო ნოე? ერთი ფილოსოფია გამიჩნდა აი მის წასვლის შემდეგ. და იქნება საჭირო უთხრათ ხალხს. ვიდრე ადამიანი ყავს გვერდით. ცოლია თუ ქმარია შენი. ბებია ხარ თუ შვილიშვილია შენი. ჩვენ ხო არ ჩვენ ვინ გავასწრებთ? ჩვენ მორბენელები ვარ და ვინ წინ და ვინ უკან? ეს მარტო უფალმა იცის. ამიტომ არ შეიძლება სიყვარული გადადო. ხვალ მოვეხვევიო, ხვალ ვაკოცებო, ხვალ შეულოცავო, ხვალ ავნახავო. მერე ჯერ რა გვეჩქარებაო? სიყვარულში სულ უნდა გვეჩქარებოდეს. სულ. და მე როცა ჩემს სიყვარულს უყურებ ვალერიასთან, აი ეს გული მწყდება რომ აი კაც ხომ შემეძლებოდა მიყვარდა, ყვარებოდა. იქ გაუბრაზდი, იქ გავხიზიანდი. არა, იქ ცოტა ხანს გაბუტულები ვიყავით. ბიჭო, ესე რომ დავაჯგუფე. ეს რაღაცა უკვე თვეებს აჭარბებს. გამიგეთ? და მიღრნის ხელა ეს გულს, რატო ვქენი მე ეს კაცო? ამიტომ გამოდის რომ მე ეხლა ის უფრო მეტად მიყვარს, ვიდრე ოდეს მეყარებია. ძალიან ესეთი ემოციურია თქვენი მოსმენა, ძალიან ემოციური სიტყვები იყო. მომავლიდან შალვა ამონაშვილი დღეს, რომელიც მომავალი არის წარსულში 30-40 წლის წინ ყოფ იმ შალვა ამონაშვილს რას ეტყოდა? მიფიქრე ესეთ რაღაცებს, ისეთ კითხვებს ვიყენებ, რომელიც ბევრი ჩემს ცნობერებას შემოდიოდა. კი, მე ხშირად უყურებ შალვა ამონაშვილს 32 წლისას, რო დადის რუსაის პროსპექტზე, ყველაფერი ელექსება, ლექსები მიყვარდა ჩემი თუ სხვისი. და გოგოებს დაზდებს. და დავდებდი, ვარჩევდი, ხო გითხარი, ყველა ჩემი საცოლე მექონა მაშინ. აი დავდებდი მაშინ, ხო? ეხლა მე რო ამ ჭკით იქ მიმიყვანა, რასაკვირველია, ის ექსპერტიც სხვა იქნებოდა, დღეს სხვა პედაგოგიკა მექნებოდა ხელთ. არა ჰუმანური, არამედ ის, რომელიც ჰუმანურს უნდა მოყვეს. მაგრამ ის ცოტა არ იყოს ალბათ გიჟდამიძახები, იმიტომ რომ ის პედაგოგიკა სულ სხვა იქნებოდა. ყოველად მიუღებ, ესაც ძნელია მიიღოს ხალხმა და ის ხო ძნელი იქნებოდა. არა? აი ამ ჭკით რო ყოფილიყავი იქ. მაგრამ აი ეს 32 წლის შალვა ხანდახან 92 წლის შალვაში შემოდის. და რა შვება? და მაძევებს მე. და იმ დროს მე ბიჭუნა ვხდები, გამიგეთ? იმ ჭკვის ავხდები. ბოლოსკენ მივდივართ უკვე რა და ესეთი კითხვა მაქვს, რას ნანობთ ყველაზე მეტად? და მაქვს ბევრი სინამდვილის განცდა. მაქვს. დიერჩი დედაჩემის მიმართ აქვს სინამდვილის განცდა. მე რომ დავქორწინდი წავედი სახლიდან. და როცა გავიდა წლები და დედაჩემი მიდიოდა ცხოვრებიდან, საავადმყოფოში იწვედა მას დაუჯეკი საწოლზე. ენატრებოდა ყოველთვის ჩემი ნახვა. მე გავდიდი კაცდი, დირექტორი ვარ, გენერალი, ასე და რაღაცებში ამირჩეს და იშოთან ნახულობდი და რა მითხრა იციეთ, შვილობო, როცა შენ მოდიოდი სახლშიო, მე არ ვიცი რა ძალას ვატანდი ჩემთვის, რომ ამდგარიყავი და შენ შეგხვედროდი და ის რომ შენ არ გაგიგო რომ მე ამ დღეში ვარო. აი ამას რომ ვიხსენებ ხოლმე, ხან ტირილი მინდა. გარმივარ პატარა ეკლესია მაგ და ისევ სანთეზე და მომიტევე რა. მომიტევე, რა თქმა უნდა მომიტევა დიდი ხანია. ეს ყველაფერი, მაგრამ ნანობ. ძალიან ნანობ ამას. ძალიან ნანობ იმას, რომ ჩემს მეუღლესაც სიყვარული დავაკენი. ნანობ ამას. ძალიან ნანობ ჩემს ბებიასთან. მიყვარდა ბებია და ბოლომდე ეს სიყვარული ვერ მივიტანე. როგორ წერტილი ვერ დაუსვი ამას. გამიგეთ? აი ყველაფერი ამას მამასთან. სინამდვილის განცდა მაქვს, შეუსრულა ყველაფერი, მან მითხრა წასვლის წინ ომში. მოხალისე წავიდა და შვილობა, ერთს გეხოცები, არასოდეს სიგა პაპიროსი არ მოწიოვა.
და შეუსრულდა ეს პირობა მე მას არა მაგრამ ბევრი რამე უნდა და კიდევ და ვერ შეუსრულდა ისინი ცხოვრებამ ან არ მაცალა ან შეიძლება ჩემი არ იყო ისა აი სხვა შორის თქვენი ჯანმრთელობის ერთ-ერთი მიზეზი კიდე აი ეს არის ეს რა არის ეს ის რა ვიცი რა დავარქვა ამას რომელიც ჩემ მოვლე ბოლო დღეებში აი ესეჭრა ხომ ხერზე პირში ფარავდა ამითიან რაღაცა და სულამის დადი ხართ? კი. აუცილებლად. როგორ ყვარებია? მიცავს თითქოს და. როგორ ყვარებია? მართლა მიყვარს კი. მიყვარს აი რა ვიცი როგორ შეყარული მართლა ფენომენალური მაგალითი არის როგორ შეიძლება ადამიანი გიყვარდეს ბოლომდე. თუნდაც მაშინ როცა ის შენ გვერდით არ არის, მაგრამ არის. ხო. ძალიან დიდი მადლობა პირველ რიგში იმისთვის, რომ აი ესეთი ხართ. იმიტომ რომ მე პირადად საოცარი ემოცია მივიღე თითეული თქვენი სიტყვიდან და თითეული თქვენი მონაყოლიდან. მე მინდა გისურვოთ ძალიან დიდხანს კარგად ყოფნა, იმიტომ რომ იგრძნობა რამდენ ადამიანს ჭირდებით იმისთვის, რომ გადასცეთ ეს ენერგეტიკა, იმისთვის, რომ გაუზიაროთ ის დაგროვილი ცოდნა და გამოცდილება, რომელიც გაქვთ და არ ვიცი. კარგად ყოფნას გისურვებთ დიდხანს და უღრმესი მადლობა მინდა გითხრათ აქ მოსვლისთვის. დიდი მადლობა, მე დიდი მადლობელი ვარ ამ შეხვედრისთვის. უღრმესი მადლობა. მადლობა. გადაცემის პარტნიორია რაიმონდ რეზიდენსი, საცხოვრებელი კომპლექსი ბაგურიაში. რემონტით, ავეჯით, ტექნიკით და ბუხრით.